აგვისტოს ეკობანაკებმა სოფელი ბულაჩაურიდან ზღვისპირეთში გადაინაცვლა. აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროს ორგანიზებით აფხაზეთის რეგიონიდან 30 სკოლის მოსწავლეს საშუალება მიეცა 10 დღიანი მწვანე არდადეგები ქობულეთში გაეტარებინა. ანაკის გარემოსდაცვითი საგანმანათლებლო პროგრამა პროექტის ტყის მდგრადი მართვა საქართველოში ფარგლებში შემუშავდა ავსტრიის თანამშრომლობა განვითარებისათვის ფინანსური მხარდაჭერით. მონაწილეებს გადაეცათ საინფორმაციო მასალები, წიგნები, ბროშურები, პლაკატები, რაც საშუალებას მისცემთ მიღებული ინფორმაცია თანატოლებსაც გაუზიარონ. ბანაკის დახურვის დღეს ყველა მონაწილეს გადაეცა ეკობანაკში მონაწილეობის დამადასტურებელი სერტიფიკატი. ბანაკი ტრენინგის სემინარი ნებისმიერ შეხეს მდგრადი განათლების მწვანე არდადეგები ამჯერად გრძელდება უკვე ქობულეთში. მოსწავლეებს უტარდებათ ტრენინგი გარემოსდაცვით მიმართულებებზე, რომელსაც ისინი გამოიყენებენ მთელი წლის განმავლობაში ნიკო კეცხოველის სახელობის პრემიის მოსაპოვებლად და ეს პრემია გარემოსდაცვის სამინისტროსთან, განათლების სამინისტროსთან, ეროვნულ სატყეო სააგენტოსთან ერთად არის ორგანიზებული და გრძელდება მთელი 2016 წელი. მისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა არის ისევ ტყეები და სკოლის მოსწავლეები იქნება სწორედ ის სეგმენტი, რომლებიც ტყეებთან, გარემოსდაცვის პრობლემებთან მიმართებაში იქნებიან აქტიურები მთელი წელი. დასკვნითი ტური და ნიკო კეცხოველის სახელობის პირველი, მეორე და მესამე ხარისხის პრემიების გაცემა მოხდება 2017 წლის 21 მარტს. ეს არის ტყეების საერთაშორისო დღე, რომელიც სამინისტროსთან ერთად უკვე მესამე წელია აღინიშნება სწორედ აი ამ პრემიის დაჯილდოების ცერემონიალით. და კარგი ის არის, რომ თვითონ კონკურსი თითქმის ერთი წლით ადრეა გამოცხადებული და საკონკურსო ქულების მოპოვება მთელი ამ პერიოდის განმავლობაშია შესაძლებელი. პირველ რიგში მაინც მთავარია მწვანე გარემო და ზოგადად გარემო, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობ და გამომადგება იმაში, რომ ეს გარემო გავხადო მრავალფეროვანი და მე მჯერა, რომ ასეთი პროექტების მეშვეობით მეც და ალბათ სხვებიც თავიანთ გარემოს შეცვლიან უკეთესობისაგან. თუნდაც მობილური აპლიკაციები, რომლებიც არის ცოტა, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელი იქნება პრობლემაზე რეაგირების მოხდენა უფრო ადვილად. ტყე ზოგადად ნებისმიერი ტყე არის ნებისმიერი ადგილის ფილტვი, ანუ იმით თქვა ჩვენ. ამიტომ პირველ რიგში უნდა გავფრთხილდეთ გარემოს და მეთმედეს ტყეს, ანუ იმ ადგილს, სადაც მეტი ხეა, რათა მეტი ჟანგბადი გამოიყოს. მე პირადად სკაუტი ვარ და გამივლია ლაშქრობის წესები და ვიცავ ხოლმე.